ბათუმში უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ულტრა თანამედროვე სტომატოლოგიური ცენტრი გაიხსნა. ახალი სამედიცინო დაწესებულება როგო სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში და ერთ-ერთი კერძო კომპანიის საერთო პროექტია. კლინიკაში ამჟამად 104 ადამიანია დასაქმებული. წარმოადგენს სტომატოლოგიურ მომსახურების სრულ სპექტრს. არის დამოუკიდებელი ორგანო და გვაქვს თითქმის ყველა სიახლე დანერგილი დღეს რაც არსებობს საერთაშორისო სამედიცინო ცენტრებში. აქ ამ პროგრამაში ჩართული იყო როგორც აწარმოეს საქართველოში, ასევე საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები, ბანკები და ერთობლივი ძალისხმევით შესაძლებელი გახდა, რომ ბათუმს ქონოდა თანამედროვე სტომატოლოგიური კლინიკა, რომელიც კონკურენტუნარიანი როგორც რეგიონში, ასევე შემიძლია ვთქვა ევროპაშიც. თავი რაზეც ხაზგასმა შეიძლება, ეს არის უსაფრთხო ჯანმრთელობის ყველაზე მაღალი გარანტია, იმიტომ რომ ყველა ის ტექნოლოგია, რასაც ეს კლინიკა ფლობს, არის თანამედროვე 2018-19 წელს რეგულაციების, ასე ვთქვა, თავსებადი.